დღეს მეგობრებო სხვა ფორმატის პოდკასტი გვექნება. ეს არის რაც არის. ოპ! აი როგორც ხედავთ, მარტო ვარ, მამაჩემი აქ არ არის. სად არის მამა შენი რა, მოკვდა? მე რავი რა, სად წავიდა? კი, ჯერჯერობით ცოცხალია, მაგრამ სად წავიდა არ ვიცი. ამ ხო არ დავემართე რა, გუშინ ვნახე იცინოდა ეგ. უკან რა ხდება? უკან FC-სანის თამაშია და იბერიელებს ეთამაშებიან. იბერიონი რატო აწერია? ვიღაცა შეეშალა. მე შემეშალა. ოკეი, კაი, არ მეწყინოთ. კაი, რა ფორმატის გაქვს დღეს? რა ხდება? აი დღეს უნდა გამოვიცნო ამ ყუთში რა არის. წარმოდგენა არ გაქვს რა? არა, არა, არ ვიცი რა არის. კარგი, ანუ უნბოქსინგი გვაქვს. კი. კაი, შენი აზრით რა არის? მოკლედ, ეს არის ნივთი, რომელიც მაინცა და მაინც შენ ძალიან არ გაგახარებს, მაგრამ ჩვენ გვჭირდება. ამასთან დაკავშირებული პოდკასტთან დაკავშირებულია? ო. ჰა? ეგ თუ გითხარი? ხო, კაი, კი. რა იქნება? რა ყველაფერი გაქვს, რა გვინდა? რა გვინდა? მიკროფონი? რა, დავფიქრდე აბა, რა შეიძლება რომ იყოს? რაიმე ისეთი, რაც ჩვენ გვჭირდება. აა რავი, რაღა გვჭირდება? მიკროფონს ვამბობ, აბა. ჩემ ბოლო პასუხი არის მიკროფონი. როგორ? მიკროფონი არის ჩემ ბოლო პასუხი. იმიტომ რომ ჰა. აა, კაი, გახსენი, მეტი არ გვინდა მეთხოვა. მე ნელა გახსენი. კარგით, დავიწყო, მოდი. ვახმარცულ. მოგახმარცულო? არ გინდა არა. კაი, მანამ შენ მან ჩალიჩობ, მე გეტყვით, რომ გუშინ მეგობრებო ძალიან საინტერესო თამაში გვქონდა. ოპაც. ძალიან დაძაბული და 2-0 დამთავრდა. ვინც უყურებთ, ხო უყურებთ, ვინც ვერ უყურებთ და ძალიან ბევრი დაკარგეთ. აბა, აბა. აბა ეს რა არის, ბიჭო? ოპაც, მიკროფონენცულა. მიკროფონია, გამოვიცანე, აბა რა ნცულა, ინტუიცია ბიჭო. ინტუიცია. რა წერია? Suitable for small recording studios for professional recording. განხსენით. ანუ შეიძლებაო ეს გამოიყენო პატარა ვიდეოებშიო, სტუდიებშიო, პროფესიონალური გადაღებისთისო. კაი, გახსენე რა. ამაში მე მგონი არ დამჭირდება თუ დამჭირდება, რა ვიცი. აბა, ავხსნათ. კაი, დამჭირდება მე მგონი, მოდი. რა დამჭირდება? გახსნა. ვერ ხსნი ვერასდროს ესეთ მონაცემს. გახიე კაცო. გავხიო? გაფრიტე, აბა ჯან დავაცნო მაგის. მე რა ვიცი. აჰა, მიდი. ვაუმცულები. აჰა, აუ. ნახე ოქროს მიკროფონი. აბა, აბა. ბიჭო, ამას შეხე, რა ლამაზია. ვაუ, ბროდა, ვაუ. კიდე რეებია. ოქროს მაძიებლებს ოქროს მიკროფონი. კიდე ეს არის, რომ გაუკეთო. ხმა მაღალი. ვა, აი ეს უკვე პროფესიონალია. ამტკიცებს, რომ პროფესიონალურია. არის ზევით რო გაუკეთო, როცა ქარია. ასევე კიდე არის გადამყვანები რო შეაერთო და ეგეთი რაღაცეები. არის ეს, რომელიც ანუ ცოტა რო იყიდებ, ძალიან ხმა მაღლა რო არის მოდეს. აბა რისთვის არის ეს? ეგ არის აი შ, წ და ეგეთებზე რო არ უსტვინოს. აა, ხო. ეგეთები. კიდე არის ესეთი რაღაცები, ყველაფერი არ ვიცი რისთვის არის. მაგას მერე ვნახავ. აი ეს გადადე გვერდზე, პუფზე დადე გვალი. ეს ქაღალდებიც პუფზე დადე. ქაღალდები რაც არის ეს ფუმფულაც, ყველაფერი პუფზე დადე. აჰა. არა, ეგ არა, აი ეს. კაი, მიკროფონი ამოიღე. კარგი, მიკროფონი ამოვიღეთ, აჰა. ეს კაბელი ამოიღე. დიდი კაბელი ამოიღე. შემდეგ? შეაერთე. გახსენე ეგ მიკროფონის ის შნური. განბურდე, როგორც ცნობილია. ახლა ვენცულა. აბა გახსნათ. აუ ეს რა არის? მოიცა ამას ცოტა დრო მოუნდება. აჰა, გავხსენით. ეხლა შეაერთე მიკროფონი. გავხსნათ ჯერ. არა, მანდ არა, მანდ არა. მანდ ნუ აერთო. უკანა მხარე ჯერ მოუძებნო სად უნდა შეერთო. აჰა. ჯერ ერთმანეთს შეხედე საერთოდ? კი. აღიქვი სად რა უნდა შეერჭო? აბა როგორ კი, ეგრევე გაუყარე და რო უყრი სად უყრი, ხო უნდა შეხედო. შეერთდა? კი. ჩაჯდა? კი. კიდე რა გვაქვს მანდ ახლა? კიდე უნდა შევაერთოთ. ნანახე. მომაწოდე მე ჩავერთო პროცესში. აჰა, ნცულა. აჰა. ესე იგი ეს გვაქვს. ხო, მაგრამ. მაგრამ რა? რა უნდა შევაერთოთ იმაში? რომ გავიგოთ ისმის თუ არა? ეხლა ვნახოთ კამერაში. ყველაფერს, მიზგ. ოქროს ბიჭო, ოქროს. კარგი. ვაუ. წავიდა ტესტი. წავიდა ლაპარაკი მაგაში. დღეს მეგობრებო, სხვანაირი პოდკასტი გვექნება. აი აგრე გავხსენით და ამოვიღოთ მიკროფონი. ოქროსია ეს მიკროფონი, ძალიან მაგარია. გვაქვს სამი მიკროფონი, ვინმე თუ შემოვა, შეგვიძლია კიდე დავიმატოთ და იმანაც ილაპარაკოს აი ამ მიკროფონში ეხლავე. ეხლავე. ერთთან და ესე ილაპარაკ. გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის ახალი მიკროფონი, ოქროს მიკროფონი. დიახ, ტესტავთ, ტესტავთ. 1 1 1 7 7 8 8 7 7 8 8 20 20. აქ კიდე რაღაცეებია თო. მგონი მე აქედან მოვა. აბა. მოკლედ მაინც მომიწია კადრში შემოსვლა. აქ არის ესეთი One, two. ხმის ბარათი. კიდევ ერთი არის. ა? კიდევ ერთი არის ხმის ბარათი. ხმის ბარათი. ხო, მანდ შეიძლება სასაცილო ხმები დააყენო და კაროჩე მაგრად იღადაო რა. მართლა? კი. რანაირად ქნა? მაგას მერე გაგიხსნი და გასწავლ. აქ კიდევ გვაქვს ასეთი თავის სამაგრი. დიახ, რომ დაამაგრო. და ეს რა არის? კიდევ გვაქვს ასეთი აი ესეთი იქნება, აი. მაგიდაზე დასამაგრებელი. დასამაგრემსულებელი მეგობრებო. იეს. იეს, აბა ნცულა რა ნცულა, მაგარია ძალიან. რა? კი. აი ეს მაინტერესებს. არა, არა, ეს პირთან მიიტანე ეგ მიკროფონი, ეგ არის ჩართული ახლა. აა, ეს გამორთე? ხო, ეგ არ მოიშორო პირიდან ახლა. აა, კარგით, კარგით. ბოდიშით, ბოდიშით, არ ვიცოდი. ხო, მოკლედ ესეა რა. მოკლედ ამას ყველაფერს ახლა ავაწყობთ. დიახ, ყველაფერს ავაწყობთ, კადრს როცა გამორთავთ. კადრს მიღმანცულა. დიახ, ამასაც გავტესტავთ აუცილებლად. გავტესტავთ და გეტყვით და რეკომენდაციასაც გაუწევთ, შეიძინოთ თუ არ შეიძინოთ. როგორც დიახ. დრო აუთხრათ, სად ვიყიდეთ და რამდენი რა გავიხადეთ. დიახ, აბა მიდი ვთხარი. მოკლედ, ნაყიდია ტემუზე. რა თქმა უნდა. კი, ტემუცულაზე. ტემუზე ვიყიდეთ. და გადახდილია 150 ლარი. დიახ, 150 ლარი ესეთ კაი რაღაცეებისთვის ცოტა გასაკვირვია. ყველაფერი გაქვს. ხო. მინდა გითხრათ, რომ ვითომ რაღაც ფასდაკლება იყო. მაგრამ ნამდვილად არ ვიცი რეალურად ეგ ფასდაკლება იყო თუ არ იყო. წარმოდგენაც არა მაქვს მეგობრებო. ზოგადად მაგათი ფასდაკლებების მე არ მჯერავს. მჯერავთ მეს? მე არ მჯერა. მე არ მჯერა. არც მე არ მჯერა. იმიტომ რომ არ შეიძლება მაგ ფასდაკლებების დაჯერება. კი. ეს სისულელეებია ხოლმე. კაი, მოკლედ ჩვენ შეგვიძლია ეხლა გავუკეთოთ ესეთი რამ. ეს დავამაგროთ მანდ მაგიდაზე. ხო. გავუკეთოთ ის, ეს დავამაგროთ და ყველაფერიც მერე იქნება. ყველაფერი იქნება წესრიგში და რიგში და მომდევნო ვიდეოში ვისაუბრებთ მხოლოდ მაგ მიკროფონით. დიახ, მხოლოდ ამ ოქროს მიკროფონით. აქეთ იქით მიკროფონში უნდა ილაპარაკო. <laughs> ხო, რაც შეეხება ამას, მეგობრებო, ამას აქვს ესე იგი რაღაცა საინტერესო ხმის ფილტრები, ჩახუტებები და ამბები არის დატენვადი და აჰა, ჩავქთეთ. და შეგიძლია რაღაცა ხმები შეუცვალო და იკაიფო რა მოკლედ რა. მოკლედ კაი მაგარი სისულელეებია, რომლის ამოყენებასაც მე პირადად არ ვაპირებ. საერთო? კი. რო არ ისმის არაფერი? რა უნდა იხსნოდეს, ეგ ჯერ დასაკავშირებელია კამერასთან და მთელი ამბავი. ოკეი. всё, სულ ეგ იყო ისე ჩვენ როგორც დიახ. და მომავალ ვიდეოში უკვე დავუჯდებით და ყველაფრის შესწავლას შეუბერავთ. დიახ, ენცულ ზონეერი. ანუ მან შეგიძლია სასაცილო ხმები დავიყენოთ რა. დიახ. ჩიპი და დეილის, ტომი და ჯერის და ეგეთი რაღაცები. ხო, კიდე სიმღერებია. კი. ასე რომ შეგვიძლია მაგით მაგრად გავერთოთ და ვიკაიფოთ პირდაპირ სტრიმზე. უ, იეს. მაგარი რაღაცაა. კაი. ჩემთვის კაი რაღაცაა. დროებით. დროებით, კარგად. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექადეშუბა 83. მადლობა..